მოგესალმებით. მოგახსენებთ, ანტიკორუფციული ბიურო კანონმდებლობით მინიჭებული მანდატის ფარგლებში ახორციელებს მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების, საარჩევნო სუბიექტებისა და გაცხადებული საარჩევნო მიზნის მქონე პირების ფინანსური საქმიანობის მონიტორინგს საქართველოს კანონის ფარას აღსრულების მიზნით სათანადო ღონისძიებებს. ასევე ვახორციელებთ გრანტების თანხმობის გარეშე გაცემისა და მიღების, ასევე მიზნობრივად გამოყენების მონიტორინგს. კანონის უზენაესობის და აღსრულების პროცესში ბიურო უფლებამოსილია გამოითხოვოს საჭირო ფინანსური და სამართლებრივი დოკუმენტაცია. დღის განმავლობაში რამოდენიმე ორგანიზაციის წარმომადგენელთა მიერ მიზანმიმართულად ვრცელდება არასწორი ინფორმაცია თითქოს ბიურო სასამართლოს ბრძანების საფუძველზე მათი ორგანიზაციებისაგან არამიზნობრივად ითხოვს მოქალაქეთა პირადი და პროფესიული საიდუმლოების ამსახველ დოკუმენტაციას. აღნიშნულთან დაკავშირებით მინდა საზოგადოებას მივაწოდო სრულყოფილი ინფორმაცია. უპირველეს ყოვლისა, ვაცხადებ, რომ კანონის უზენაესობა და მისი აღსრულება არის ბიუროს უმთავრესი პრიორიტეტი. ჩვენს მიერ მოთხოვნილი სამართლებრივი და ფინანსური დოკუმენტაცია არ ცდება საკანონმდებლო უფლებამოსილების ფარგლებს, მიმართული არის მხოლოდ გრანტების მიმღები ან პოლიტიკური აქტივობის მქონე ორგანიზაციების საქმიანობის მიზნობრიობის შესწავლისკენ. ამ პროცესში საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად სრულად იქნება უზრუნველყოფილი პროფესიული თუ პერსონალური ინფორმაციის დაცულობა. მიგვაჩნია, რომ არსებული დეзинფორმაციული კამპანია ემსახურება მოსახლეობის შეცდომაში შეყვანას და მიზნად ისახავს გამჭვირვალობისკენ მიმართული კანონმდებლობისა და სამართლებრივი პროცესის დისკრედიტაციას. პოლიტიკური პროცესების გამჭვირვალობა არის ბიუროს ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი და ჩვენი საქმიანობა კვლავაც მიმართული იქნება იმ ორგანიზაციების გამოვლენისკენ, რომელთა აქტივობებიც არ შეესაბამება დეკლარირებულ მიზნებს და რომლებიც ფარულად ეწევიან პოლიტიკურ საქმიანობას. ჩვენი მიზანია საქართველოს მოსახლეობას ჰქონდეს სრულყოფილი ინფორმაცია პოლიტიკური აქტორების ფუნქციონირების შესახებ, რათა საზოგადოებას გააჩნდეს ინფორმირებული არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა. ასევე ვადასტურებთ, რომ ბიუროს საქმიანობა არის ღია. ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია მოგვმართოს თანამშრომლობისთვის და ამის მაგალითი იყო საინფორმაციო კამპანია, რომელიც აწარმოა ანტიკორუფციულმა ბიურომ, როგორც ახალი კანონების იმპლემენტაციასთან დაკავშირებით და ასევე ბიუროს საქმიანობასთან დაკავშირებით. ვინაიდან მიზანმიმართული დეзинფორმაციული კამპანია უკვე სცდება საქართველოს ფარგლებს და მიზნად ისახავს ავტორიტეტულ საერთაშორისო ინსტიტუტებში არასწორი ინფორმაციის გავრცელებას, ამიერიდან ბიურო გააგრძელებს და უშუალო კომუნიკაცია ექნება ყველა ამ საერთაშორისო ორგანიზაციას, მათ შორის აკრედიტირებულ დიპლომატების წარმომადგენლებთან და ამ სამართლებრივ პროცესთან დაკავშირებით ჩვენ უშუალოდ მათ მივაწვდით ინფორმაციებს, რათა არ მოხდეს დისკრედიტაცია აღნიშნული პროცესის. ბოლოს მინდა განვაცხადო შემდეგი რამ. ძალიან ბევრი წლების განმავლობაში საქართველოში საერთაშორისო დონორი და კეთილსინდისიერი არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ უამრავი წარმატებული და მნიშვნელოვანი პროექტები განხორციელდა. სამწუხაროა, რომ ამ კეთილ საქმეებს ამოფარებული ზოგიერთი მდიდარი NGO სექტორის წარმომადგენლები ცდილობს თავი აარიდოს გამჭვირვალობას და განახორციელოს არადეკლარირებული პოლიტიკური საქმიანობა. ბიუროს მიზანია კვლავაც გვამხილოთ აღნიშნული ორგანიზაციები თუ ფიზიკური პირები, მივცეთ ჩვენს მოქალაქეებს ინფორმაცია მათი ფარული საქმიანობასთან დაკავშირებით და ამ პროცესთან დაკავშირებით ასევე ბიურო ყველა იმ ინფორმაციას გახდის ხელმისაწვდომს ნებისმიერ დაინტერესებულ მხარესთან..